საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ევროკავშირის ელჩი თავდაცვის სამინისტროში უმასპინძლა შეხვედრის მთავარი თემა 30 მილიონიანი დახმარების პაკეტი იყო, რომელიც ევროპულმა საბჭომ საქართველოსთვის ევროპული სამშვიდობო მექანიზმის ფარგლებში დაამტკიცა. დახმარების მიზანი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება და იმ შესაძლებლობების განვითარება, რომლებიც ხელშეუწყობს ერთიანი თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკის ფარგლებში ევროკავშირთან საქართველოს აქტიურ თანამშრომლობას. ევროპული სამშვიდობო მექანიზმის ფარგლებში საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარება გამიზნულია სამხედრო საინჟინრო მობილობის მართვა და კონტროლის კიბერთავდაცვის და სამხედრო სამედიცინო შესაძლებლობების გასაძლიერებლად. Შეხვედრაზე ევროკავშირსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის გაღრმავების საკითხები განიხილეს, ასევე აღინიშნა, რომ ევროკავშირისთვის საქართველო რეგიონში უმნიშვნელოვანეს და სანდრო პარტნიორს წარმოადგენს. Ეს არის ძალიან დადებითი დინამიკა, რომ ჩვენ 2021 წელს, როდესაც მივიღეთ პირველი დახმარება ევროკავშირისგან, მივიღეთ 12 მილიონი ევრო, შემდეგ 2022 წელს ჩვენ მივიღეთ 20 მილიონი ევრო, 2023 წელს უკვე დაგვიმტკიცეს 30 მილიონი ევრო და ეს რა თქმა უნდა თავისთავში იმასაც გულისხმობს, თუ რამდენად ეფექტურად ვიმუშავეთ ჩვენ პარტნიორებთან, რათა მიგვეღო აღნიშნული დახმარება. ევროპულმა საბჭომ საქართველოსთვის დამატებითი დახმარების პაკეტი დაამტკიცა. საუბარია 30 მილიონ ევროზე, რომელიც თავდაცვის ძალების შესაძლებლობების განვითარებას შეუწყობს ხელს. აღნიშნული ნაბიჯი მიზნად ისახავს გაიზარდოს საქართველოს თავდაცვის ძალების ურთიერთთავსებადობა და მზადყოფნა. Დახმარება მიმართული იქნება ლოჯისტიკის, არტილერიის, სამედიცინო და კიბერუსაფრთხოების სფეროებზე. Მოხარული ვარ, რომ ევროკავშირი საქართველოს თავდაცვის ძალებს ეხმარება და ეს უკვე მესამე პაკეტია. ყოველწლიურად დახმარების რაოდენობა იზრდება და უფრო მეტი ხდება. განსაკუთრებით მიამაყება, რომ ევროკავშირი დახმარებას უწევს საქართველოს თავდაცვის ძალებს გახდეს უფრო თანამედროვე ძალა და გაუმკლავდეს დღევანდელი მსოფლიოს წინაშე არსებულ გამოწვევებს.